გამარჯობა. მე ნიკა ვარ, ეგეთა მოტორის პერსონალური მენეჯერი. სამწუხაროა, მაგრამ რეალობაა, საქართველოში ავტოავარიები საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. ავარიის დროს ავტომობილი იღებს სხვადასხვა დონის დაზიანებას და საჭიროა ამ პრობლემების აღმოფხვრა. ბუნებრივია, ძლიერი ავარიის დროს ირღვევა ძარის პროპორციები და ქარხნული გეომეტრია. ეს აისახება არამხოლოდ კარებზე ან ბუფერზე, არამედ სრულ ძარაზეც. დარღვეული სიზუსტის გამო ხშირ შემთხვევაში ვეღარ ხდება თვლების შეყრის კორექტირება. საბურავი სწორ ტრაექტორიას აღარ მიყვება, იწყება მისი არათანაბარი ცვეთა. ავტომობილი არასტაბილურად მართვა იქნება. ამიტომ საბურავების და საჭესის სწორი ერთმანეთის მიმართ ირღვევა. ავტომობილის ძარა შედგება სხვადასხვა მასალებისგან. ძირითადად ფოლადის, ალუმინის და სხვადასხვა კომპოზიტური მასალებისგან. თითოეულ მათგანს გააჩნია განსხვავებული ფიზიკური თვისებები მათთან მუშაობისას. ქარხნული გეომეტრიის მისაღწევა აუცილებელია მწარმოებლის ტექნოლოგიებისა და სპეციინსტრუმენტების გამოყენებით. ძარის არასწორი ტექნოლოგიით რემონტისას იმატებს ავტომობილში ხმაური, ვინაიდან დეფორმირებულ კორპუსზე მორგებული ავტონაწილები ხშირად ხმაურის მიზეზი ხდება. ამის გარდა შეიძლება ავტომობილში ჩამოაღწიოს წვიმის წყალმა ან შემოვიდეს არასასიამოვნო სუნი, რომელიც ბუნებრივია ავტომობილში მყოფებს დისკომფორტს უქმნის. განსაკუთრებული ყურადღება ჭირდება ჰიბრიდული ავტომობილის ძარის აღდგენის ტექნოლოგიას, რადგან აქ ძაბვა 7-60 ვოლტს აღწევს. არასწორად შესრულებულმა სამუშაო შეიძლება ფატალური შედეგი გამოიწვიოს, რადგან სიცოცხლისთვის საშიშად ითვლება 60 ვოლტზე ზემოთ დენი. ძარის დაზიანებული ნაჭერი ან რემონტდება ან იცვლება დაზიანების კატეგორიის მიხედვით. ზოგიერთი ნაწილი, რომელიც არ ექვემდებარება რემონტს, იცვლება მხოლოდ მწარმოებლის მოთხოვნით. მაგალითად, ალუმინის კარები, ალუმინის ფრთა. ეგეთა მოტორს გააჩნია სამღებრო სათუნუქე სერვისი, რომელიც აღჭურვილია ყველა საჭირო დანადგარით და აკმაყოფილებს ყველა იმ სტანდარტს, რომელიც მოთხოვნილია სხვადასხვა ევროპელი და იაპონელი ავტომწარმოებლების მიერ. მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და დაგველოდოთ ყოველ პარასკევს. გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.